Чемпионы как дали. Когорота Шорис. Мы с вами были Дайкова, Мария Дала Кишина. Кушин да омтавлет საქართველოს პირველობა 12-14 და 16 წლამდე, როგორც ბიჭებში, ასევე გოგონებში, გამოვავლინეთ გამარჯვებულები, რის შედეგადაც იანვრის ბოლოს გამარჯვებულები გაემგზავრებიან გუნდურ ევროპის პირველობებზე. Амитом შეჯიბრი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. Ცალსახად საქართველოს პირველობა ყოველთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ გარკვეულწილად ეს საქართველოს პირველობა ასევე იყო შესარჩევითი ევროპაზე წასასვლელად. Საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო საქართველოს ჩემპიონატის მოგება, ყოველთვის მნიშვნელოვანია, ზოგადად ტურნირის დაწყებიდან ვიყავი მზად და შევეცადე რომ მომეგო და მაქსიმალურ შედეგს ვანახე.